62 კილოგრამი ვაშლი მოკრიფა ელისონ. ხო, ნუ მივიღებთ რიცხვს, რაღაც რიცხვს მივიღებთ, ხო? ეთანხმებით, აბას? დია, დია. ყველა ეთანხმები? დია, დია. ესე იგი, რომ გავიგოთ ერთი რიცხვი, აბა გავიხსენოთ ჩარშან ნასწავლი წეს. რომ გავიგოთ ერთი რიცხვი მეორეზე, ილია, რატო არ ხარ ჩვენთან ერთად? მეორეზე რამდენი მეტია? მარია, ანა, აკრევით ყველა ჩემსკენ. დიდ რიცხვს. დიდი მადლობა ნიკოლოს. დავწეროთ ახლა.